მოგესალმებით, წინა ვიდეოში შევისაუბრეთ transition-ზე. Transition-ი არის property, რომელიც გვეხმარება ანიმაციების შექმნაში. თუ არ გინახავთ, შეგიძლიათ ნახოთ. Transition მართლა კარგი ანიმაციების შექმნა შეიძლება. ოღონდ ეს ანიმაციები არის შეზღუდული, რადგანაც მხოლოდ ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე შეიძლება გადაინაცვლოს ან რაღაცა ერთ მოქმედებას რასაც ასრულებს, ეგეთი ანიმაციების გაკეთება შეიძლება. და შეზღუდული არის. არ შეიძლება მაგალითად რამდენიმე საფეხურად რო დავყოთ. აი თუნდაც ეს 5 ჯერ ქვევით ჩამოვწვეთ, მე მარჯვნივ გავწვეთ და მე ზევით დავწვეთ. ან საფეხურებად დაყოფა. ამისათვის არსებობს ესეთი ხელსაწყო Keyframes-ი, რომელიც გვაძლევს ამის საშუალებას. და მოდი დღეს გავისაუბროთ Keyframes-ზე. თუ გინდა რომ ანიმაცია მოხდეს hover-ზე, ამისათვის თვითონვე hover-ს უნდა გავუწევთ ეს ერთი property animation, რომელიც გვეხმარება Keyframe-თან ურთიერთობაში. და ეს animation-ი ბევრი property არის და შეგვიძლია სათითაოდ ყველაფერი ჩამოვწეროთ, მაგრამ უფრო მოკლე და კარგი ვარიანტი არის თვითონვე აქ რო დავუწეროთ და პირველი მნიშვნელობა რაც უნდა დავუწეროთ, ეს არის სახელი ანიმაციის და სახელი შეიძლება იყოს ნებისმიერ რამ. მაგალითად left to right. და transition-ზე თუ transition-ს უწერდით თვითონ შვილს, აქ animation-ს თვითონ hover-ზე უწერთ, იმიტომ რომ hover-ზე გვინდა რომ მოხდეს ეს ანიმაცია. შემდეგ მნიშვნელობა ეს არის რამდენი ხანი უნდა გაგრძელდეს ეს ანიმაცია და მაგალითად 1 წამი და easy-ინ არის ასეთი მნიშვნელობა, რომელიც ნელა დაიწყებს და ბოლოში სწრაფად აჩქარდება ეს ანიმაცია. Keyframes-ი რო შევქმნათ და თვითონ ეს ანიმაცია left to right-ი რო შეიქმნას, ამისათვის გვჭირდება Keyframes და Keyframes-ის შესაქმნელად როგორც media query-ს წერთ, მაგალითად Keyframes დავწერთ აქ და ანიმაციის სახელი. შემდეგ კი ფიგურულ ცვლილებში წერთ აი საიდან სიტუაციაზე 0 ისედაც ასე არის დასაწყისში transform translate-ი 0 არის ისედაც და არა აუცილებელი, მაგრამ სიტუაციაზე მაინც გავუწეროთ საიდან სად უნდა მოხდეს ეს ანიმაცია. მაგალითად translate x-ი იყოს 100%. და ეს ანიმაცია ნუ დაეწება აქედან და 100% რა თქმა უნდა მარჯვნივ x-ით გადავა. და ჩვეულებრივად მოქმედებს ეს ანიმაცია. თუმცა როგორც კი მიდის ბოლოში და ანიმაცია სრულდება, ეს ყველაფერი იშლება. და всё, დამთავრდა ანიმაცია. იმისათვის რომ ეს ანიმაცია ასე რომ ვთქვათ, შევინაშუნოთ და ეს კუბიც მარჯვენა მხარეს დარჩეს, ამისათვის ასეთი მნიშვნელობა არის forwards რო გავუწეროთ და რეალურად ეს რასაც აკეთებს იმას, რომ ანიმაცია რო მივა ბოლოში, იქ გაჩერდება და ასე რომ ვთქვათ, ეს ყველაფერი ეს მნიშვნელობები არ წაიშლება. თუ გინდა რომ აი ეს ანიმაცია შემდეგ აი აქეთ წამოვიდეს ქვევით, მე მარჯვნივ წავიდეს და მე ზევით ავიდეს, ამისათვის შეგვიძლია ეს კიდე დამატებით საფეხურებად რო დავყოთ. მაგალითად 33%-ზე დავწეროთ transform translate y გვინდა ამ შემთხვევაში, რადგან ქვევით გვინდა რომ ჩამოვიდეს და აი ისე მოქონდეს, ანუ ჯერ ქვევით ჩამოდის და მე ზევით მარჯვნივ ადის. თუ გვინდა რომ აი აქ კუთხეში გამოვიდეს, ამისათვის სიმბოლოზე 66%-ზე იყოს transform translate და გვინდა რომ ანუ ქვევითაც ჩამოვიდეს და მარჯვნივაც გაიწევს. ამისათვის შემოკლებით დავწერ აქ 100%, x-იც და y-იც ორივე 100% რო იყოს. და აი ასე მარტივად ეს ანიმაციაც გაკეთდა. დამატებით ამ ანიმაციებზე შეგვიძლია ესეთი რაღაცა გავწეროთ სიტუაციაზე, რამდენჯერ გვინდა რომ განმეორდეთ ეს ანიმაცია, დავწეროთ სიტუაცია 3 და განმეორდება ეს ანიმაცია 3-ჯერ. კიდე შეგვიძლია რომ ეს ანიმაცია აქ რომ მივა უკან წამოვიდეს, ამისათვის alternate და ეს ანიმაცია მივა და მე აქეთ უკან წამოვა და მე ესე 3-ჯერ გამეორდება სულ ანიმაცია. და კიდე რამდენ ხანში რო დაეწყოს ეს ანიმაცია, სიტუაციაზე 2 წამში რო დაეწყოს, რომ მივიტანთ mouse, 2 წამის შემდეგ დაეწყება ანიმაცია. და მოდი სწავლოთ 2 წამის შემდეგ დაწყება და შეგვიძლია კიდე ფერებიც შევუცვალოთ, არა აუცილებელი, მაგალითად ეს transforming და ესენი შევუცვალოთ, მარტო ფერებიც შეგვიძლია მაგალითად აქ იყოს green, yellow და აქ რაღაცა color და იმოძრავებს და თან ფერით შეიცვლება ამ 5-ის. ხო, ბევრი რაღაცები შეიძლება კიდე დამატებით თუ გვინდა, აი თვითონვე box-ზე გავუწეროთ და აი 3-ჯერ იზამს ამ ანიმაციას.
და აი როგორც კი ჩაიტვირთება საიტი, მაგ დროს იზამს. და შეგვიძლია რომ ეს ანიმაცია სამუდამო იყოს, ამიტომაც სამის მაგერად infinite რო დავწეროთ, სამუდამოდ გაგრძელდება ეს ანიმაცია. და შეგვიძლია დამატებით ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, მაგალითად animation replay state ეს არის აი hover-ის დროს რომ დავაპაუზოთ ანიმაცია. და როგორც კი დავახოვერებთ, აი ანიმაცია პაუზდება. Ну, ძირითადად ეს არის keyframe-თან დაკავშირებით, რაც მინდოდა მესაუბრა. საკმაოდ საინტერესო რამ არის, ბევრი ანიმაციის გაკეთება შეიძლება, უბრალოდ ახლა ეს ყველაფერი თქვენზე არის დამოკიდებული, თუ რა ანიმაციებს შექმნით. მადლობა ყურადღებისათვის, გთხოვთ გამოიწეროთ არხი და დალაიქეთ ვიდეო.